გიორგი მთაწმინდელის სახელობის გალობის უნივერსიტეტში გორდელაძეების მომღერალი ოჯახის პირველ აუდიო ალბომის პრეზენტაცია გაიმართა, რომელიც გორდელაძეებმა სტუმრებს თავად წარუდგინეს. მუსიკალური ალბომი ძველ და თანამედროვე გურულ ხალხურ სასიმღერო ნიმუშებს აერთიანებს, რომლებიც გორდელაძეების მრავალშვილიანი ოჯახის მიერაა შესრულებული. საოჯახო ანსამბლი ერთი ოჯახის 9 წევრისგან, დედისა და 8 შვილისგან შედგება. მუსიკალური ალბომი გალობის უნივერსიტეტის სტუდიაში ფონდ ქართული გალობას მხარდაჭერითაა ჩაწერილი. ჩატარდა გორდელაძეების გვარის ჩვენი ალბომის პრეზენტაცია და ეს იყო ერთგვარი შეჯამება, აი ამ ალბომში შევიდა ჩვენი გურული სიმღერები, რომელსაც ჩვენ ბავშვობიდან ვმღეროდით და დედასთან ერთად, აი დედა რო აკვანში გვზრდიდა და იქიდან რო გვიმღეროდა ნანას, ერთ-ერთი ის სიმღერაც არის შესული. ბავშვობიდან მოყოლებული დღემდე, რაც კი გვისწავლია, რაც კი გვასწავლეს ჩვენმა გურულმა მასწავლებლებმა. ძალიან სიმბოლურია დღეს გალობის უნივერსიტეტში გორდელაძეთა მგალობელი ოჯახის სტუმრობა. მნიშვნელოვანი და სიმბოლურია, იმიტომ რომ სულ რამოდენიმე დღის წინ, 17 მაისს, ჩვენმა ქვეყანამ იზეიმა ოჯახის სიწმინდისა და მშობლების პატივისცემის დღე. სწორედ ამის ნათელ მაგალითს წარმოადგენს გორდელაძეების ოჯახი გურიიდან, რომლებიც გახლავთ ჩამობზანებული დღეს უნივერსიტეტში.